მოგესალმებით. დღეს საქართველოს ფეხბურთის ფედერაციაში გამართება დავით ყიფიანის სახელობის თასის გათამაშების მეორე ფინალური ეტაპის წილისხრა. გეტყვით, რომ ეს 16 გუნდი, რომლებიც წარმოდგენილი არიან, შევიდი გუნდი არის კრისტალ ბეთ ეროვნული ლიგიდან, 6 გუნდი არის კრისტალ ბეთ ეროვნული ლიგა 2-დან, 2 გუნდი ყოველს ლიგა 3-ის წარმომადგენელი და ერთიც ლიგა 4-ის წარმომადგენელი დინამო 2. დებულების შესაბამისად იცით, რომ მეორე ფინალიც იქნება ერთრაუნდიანი. ერთი მატჩი გამართება და მასპინძის უპირატესობა იქნება იმ გუნდს, რომელიც რანგით ქვედა ლიგიდან იქნება წარმოდგენილი. ერთ და იმავე ლიგის გუნდების დაწყვილების შემთხვევაში მასპინძის უპირატესობა მიენიჭება იმ გუნდს, რომელიც პირველი იქნება ჩვენს მიერ ამოღებული კალათიდან. დავიწყებთ წილისხრას. ხე გეტყვით, მომდენო წყვილი: თბილისის საბურთალო, მისი მოწინააღმდეგე გახლავთ დილა გორი. კიდევ ერთი კრისტალ ბეთ ეროვნული ლიგის წყვილი, საბურთალო დილა.